რატომ დაივიწყე შენი ოცნება, რომ დაგეწერა წიგნი? ყველა ჩვენგანს გვაქვს სათქმელი, რომლის პროფესიონალურად გადმოცემას თავისი ცოდნა სჭირდება. წერის საავტორო სკოლა ფასკუნდში ჩვენ სწორედ აი ამ ცოდნის გაზიარებას ვცდილობთ დამსწრეებისთვის, სადაც ამბავი, რომელიც შენ გაქვს, უნდა მოყვე ისე, რომ მკითხველისთვის იყოს გასაგები და საინტერესო. მხატვრული წერა ზუსტად ისევე ისწავლება, როგორც ხატვა, როგორც სიმღერა, ან როგორც მაგალითად მანქანის შეკეთება. სწორედ აი ამ ტექნიკას გაგიზიარებთ მე თქვენ ჩვენი კურსის ფარგლებში, რომელიც ორ ნაწილად იყოფა. პირველი 14 შეხვედრა, ეს არის ონლაინ ვიდეო გაკვეთილები, ხოლო დანარჩენი 6 შეხვედრა ჩვენ პირისპირ შევხვდებით ერთმანეთს და იმ თქვენს იდეას, თქვენს ფაბულას და თქვენს განვითარებულ სიუჟეტს მე ფეხდაფეხ გამოვყვები, მანამ სანამ თქვენ არ მიიყვანთ წიგნს გამოცემის კონდიციამდე.